ლინი გავიხსენოთ საქართველოს ვარსკვლავის პერიოდი და მომიყავი როგორ აღმოჩნდი აი ამ პროექტში და რას ნიშნავს ზოგადად ჩვენთვის პროექტი საქართველოს ვარსკვლავი. როგორ აღმოჩნდი და ვიყავი მოსკოვში, ისაც ვაპირებდი ჩამოსვლას თალას აპრილის პერიოდში, მაგრამ მინდოდა რომ თბილისში გამეჩინა. Da Damirekis Rustavi Oridan da mitkhres ro itsqeba sakartvelos varsklavi da zalyan gvida ro juryshi iqo da me ratomats art zarmomedgina ro rogor unda chav magram es iqo martshi itsqeboda da aprilshi isedats vapirebdi chamosvlas da nu gamotkvi ojakhshi azri ro aseti aseti ragats proekti itsqeba saintereso chemtvis saintereso da chemtvis saintereso imkhriv ro arazos ar qopila juryis ampuashi da utkhari chemeules და ჩემ მეუღლე ნუ არ ქონა დიდი გადამწყვეტი მნიშვნელობა ხა ერთი თვეს იქით-აქით და დამთავრდა ჩვეულებრივად წამოვედი და დავჯექი საქართველოს ვარსკვლავში და ჩემთვის ძალიან საინტერესო პროექტი იყო იმიტომ რომ ჩემი თავი გამოვცადე როგორც რაღაც ჟიური და ძალიან ესე იგი ძალიან საინტერესო პროექტი იყო იმდენად ნიჭიერი ბავშვები მოვისმინე რომ და ვიცი ძალიან კარგი 4 თვე გავატარე ამ ხნის განმავლობაში და რაღაცა მარტივად გადავაგორე ჩემი ორსულობის ბოლო პერიოდი. ისე არის რთული აი ამ ორსულობის პერიოდში, ესე სერიოზულ პროექტში ამ ხელა დატვირთვით. იცი რა არის? არა, დიდათ არა. იმდენად მე მიჩვეული ვარ ეს აქტიურ ცხოვრებას, რომ მართლა გითხრა არ გამჭირვებია. უბრალოდ ცოტა მიჭირდა ხოლმე, რომ თქვა დილის 10 საათიდან 11 საათიდან კასტინგი იყო და 8 საათამდე უნდა მსდარიყავი ერთ პოზაში და უნდა გესმარ იმდენად რუსთავი ორი კომფორტს ქმნიდა ამ ხრივ რო დგებოდი იქ საკვები ყველაფერი წვებოდი ანუ ყველა მაქსიმალურ კომფორტს მიქმნიდნენ და აქედან გამომდინარე ისეთი და არ შევწუხებულა პირიქით ძალიან ნასიამოვნებელი ვიყავი და მე ხელვის გულ შემატკივრობდი ფინალში იცი რა არის? ძალიან, აი მართლა სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან მიჭირდა გადაწყვეტილების მიღება. იმიტომ რომ სამი ისეთი მაგარი გოგო იდგა ფინალში, ნუკა, მარიკოც და ნინაც, აბსოლუტურად ერთმანეთისგან განსხვავებულები. ნინა რაღაც ახალი იყო, ნინა სიახლე იყო ჩვენთვის ყველასთვის და ეგეთი არ ყავდა და არ მომისმენი. მარიკო რაღაცა უფრო სოული R&B რაღაცა. ნუკას ნუ ისეთი ვოკალი აქვს რაღაცა პირდაპირ ეს საოცრება ამოდის ხმიდან. ამიტომ ყელი და ამიტომ არ ვიცოდი ვისთვის მე გულ შემატკი. აი მართლა ძალიან დაბნეული ვიყავი და ვფიქრობდი ნუ ვინც მოიგებს რა ვიცი ხა რომელიც მოიგებს. ჩემთვის სულ ერთი იყო სამივე მათგანი ვინც მოიგებდა.